ეთერში ახალი 12-ში მიმდინარე მოვლენები გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სირიასთან დაკავშირებულ ბოლო რეზოლუციას 133-მა სახელმწიფო მხარი დაუჭირა. 31-მა თავი შეიკავა 12-მა კი წინააღმდეგ მისცახმა. მათ შორის რუსეთმა და ჩინეთმაც ოფიციალურმა მოსკოვმა დაგმო რეზოლუციის მიღება და მას სირიაში სამშვიდობო პროცესის ჩაშლის მცდელობა უწოდა. გენ ასამბლეის რეზოლუცია სარეკომენდაციო ხასიათისაა. Mr. President, we would also like პირველ ყოვლისა მადლობას ვუხდი არაბული ჯგუფის თავმჯდომარე საუდის არაბეთის ელჩს დღევანდელი რეზოლუციის ამ სახით წარმოდგენისთვის. მნიშვნელოვანია, რომ სამჯერადი ვეტო შემდეგ ვერაფრით ვერ ხერხდებოდა ვერც პასუხისმგებლობის აღება და ვერც საჭირო ზომების გატარება. Yes, Mr. President. რეზოლუციის მიღება მისასალმებელია, ვინაიდან პარალიზებული უშიშროების საბჭოს ფონზე ბაშარ ასადის ტერორი დამასკოში ვრცელდებოდა. ისრაელი ირანს თავს ვერ დაესხმება, განაცხადა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ. ირანის ბირთვული შეიარაღების თავიდან ასაცილებლად არ არის გამორიცხული თელავივმა ირანის ატომურ სადრურებზე თავდასხმა მოაწყოს. დასავლეთი შიშობს, რომ ირანი ბირთვული იარაღს სამხედრო მიზნებისთვის გამოიყენებს და ირანი უარყოფს ბრალდებებს და აცხადებს, რომ ბირთვული პროგრამა მას მხოლოდ მშვიდობიანი მიზნისთვის ჭირდება. მოსკოვში გამართულ საგანგებო პრესკონფერენციაზე ირანელმა დიპლომატმა თეირანის წინააღმდეგ დასავლეთის სანქციებზეც დააკეთა კომენტარი. მისი თქმით, აქ ახალი არაფერია და უკვე 30 წელი ირანს ანალოგიურ პირობებში უწევს ცხოვრება. მინისტრის მოადგილე გაერო სპეციალური წარმომადგენლის კოფი ანანის დადადგომასაც გამოეხმაურა. წუხვა, რომ უშიშროების საბჭოს ზოგიერთი წევრის გამო ანანის სამშვიდობო გეგმა ჩავარდა და მან პოსტი დატოვა. დიპლომატიური სკანდალი ბელარუსსა და შვედეთს შორის. ბელარუსის ხელისუფლებამ აიძულა შვედეთის ელჩი ქვეყანა დაეტოვებინა. ოფიციალური სტოკჰოლმის საპასუხოდ ქვეყნიდან ბელარუსის ელჩსა და ორ დიპლომატს აძევებს. ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობის დაძაბა ერთი თვის წინ შვედური პიარ კომპანიის მიერ ბელარუსში დემოკრატიის მხარდამჭერი პროკლამაციების გავრცელებას მოყვა. ოფიციალური მინსკი ქვეყნიდან შვედეთის ელჩის გაძევებას უარყოფს. საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ შვედ დიპლომატს საროტაციო ვადა ამოეწურა. ბელარუსი შვედეთის ელჩი არ გაუძევებია, მას აკრედიტაცია არ განუახლეს. ბატონმა სტეფან ერიქსონმა მინსკში 7 წელი იმუშავა, რაც საკმაოდ ხანგრძლივი დროა. ამ პერიოდის განმავლობაში მისი საქმიანობის მიზანი ბელარუსსა და შვედეთს შორის ურთიერთობების გაღრმავება არ იყო. იგი პირიქით, ამ ურთიერთობების საზიანოდ იქცეოდა. ელჩის გაშვების სხვა მიზეზზე საუბრობენ სტოკჰოლმში. შვედეთში მიაჩნიათ, რომ სტეფან ერიქსონი დემოკრატიის მხარდაჭერისთვის გააძევეს. შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ტვიტერის საკუთარ გვერდზე ამბობს. ლუკაშენკოს რეჟიმმა შვედეთის ელჩი ადამიანის უფლებების აქტიური დაცვისთვის გააძევა, რაც შემაშფოთებელია. საპასუხოდ სტოკჰოლმში ახლად დანიშნული ბელორუსიის ელჩის ხილვა არ გსურს. კიდევ ორ დიპლომატს კი ქვეყნის დატოვება მოვთხოვეთ. სტოკჰოლმსა და მინსკ შორის დიპლომატიური ურთიერთობა ერთი თვის წინ დაიძაბა, როდესაც ერთ-ერთი შვედური პიარ კომპანიის ორგანიზებით მცირე ზომის თვითმფრინავებმა ბელარუსის საჰაერო სივრცე გადაკვეთეს და მინსკის სიახლოვეს 800-მდე სათამაშო დათვი ჩამოყარეს ზედმიმაგრებული პროკლამაციებით. აქციის მიზანი ბელარუსში ადამიანის უფლებებისა და სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა იყო. ამ ინციდენტის გამო ალექსანდრე ლუკაშენკომ საჰაერო ძალების ხელმძღვანელი და საზღვრის დაცვის უფროსი თანამდებობებიდან გაათავისუფლა. ბელარუსიელი ბლოგერი ანტონ სურიპიანი კი სათამაშო დათვების ფოტოების ინტერნეტში გამოქვეყნებისთვის დააპატიმრეს. ოფიციალური სტოკჰოლმი ელჩის გაძევებას დათვების ისტორიასაც უკავშირებს, თუმცა ბელარუსის ხელისუფლება ამ ორ მოვლენასთან კავშირს უარყოფს.